თბილისში ქეთევანწამებულის ქუჩაზე ბუნებრივი აირის გაჟონვის შედეგად გარდაცვლილი ძმები ყაზაიშვილები გორში გადმოასვენეს. ვახო და ჯონდო ყაზაიშვილები სოფელ არცევიდან არიან. 22 წლის დევნილი ვახო ყაზაიშვილი 2008 წლის ომის შემდეგ ვერხვების დასახლებაში მეუღლესთან და 4 წლის შვილთან ერთად ცხოვრობდა. მისი ძმა კი კომბინატის დასახლებაში, ასევე ოჯახთან ერთად. ისინი თბილისში მშენებლობაზე მუშაობდნენ და ნაქირავი ბინაში ბუნებრივი აირის გაჟონვა მიმსხვერპლა. 2008 წელს გამოვიდა. არცევიდან არიან წარმოშობილი. რამდენი წლისები არიან? ერთი ძმა 32-ისაა, მეორე 38-ის. და ცხოვრობდნენ 2008-ის მერე? კი, კეთარი. თბილისში რაზე მუშაობდნენ? ლიბერტი ბანკის მას აშენებდნენ თუ არა მომტემდნენ, კარგათაც არ ვიცი. დიდი ხანი მუშაობდნენ მაგობიეთზე. ლამის ერთი თვე აწასულები არიან ორავე. როდის გადმოასვენეს ეს? სოხელის 3 საათზე მოусვენებიათ. ერთად ცხოვრობდნენ თუ ცალ-ცალ ოჯახები? სამივე ძმა აქეთ არიან, ერთი რუსეთშია, ახლა დღეს ჩამო. და ერთი ვოლოგდის ბინებში და ერთი აქ ხონდა კოტეჯში. აქ რომელიც ცხოვრობს პატარა ბავშვი? პატარა, კი, 32-ისა ყველაზე პატარა აქ ცხოვრობს. თვითონ შვილები ყავდა? პატარასა ერთი გოგო ყავს. 4 წელს ახდება ამ თვეში თებერვალში. ცევიდან რო იყო ეგ ვიცი, ახლა დევნილობიდან ვიცნო მეც იმის მერე, თორე მეტი არ ვიცი არაფერი. ჩვენ მგონის გაგრძელებაზე ცხოვრობს და უბრალოდ ვიცი რომ იქ ცხოვრობდა, თორე მეტი შეხება არ მაქვს. ბანკსად მუშაობდა რა თქოს? სალამად მუშაობდა, მანამ იყო დისტრიბუტორი იყო და მე მან წავიდა თავისი დედამისის ვიღაცამ დაასაქმა და თვითონ თავი ძმა და ბიძამისი და თავის შვილი კიდე მამაშვილი დაიღუპნენ. ისეთი არაფერი ვიცი ახლა მაგ ოჯახს, უბრალოდ რაც აქ ცხოვრებისგან ერთად რაც ვართ, მაგის მეტი არაფერი. ეს ყველა გარდაცვლილი ერთმანეთის ნათესავი? კი, ერთმანეთის ნათესავი, ერთმანეთი ახლა შინაურობა ერთმანეთი წაიყვანეს, რომ ესე უჭირდათ ერთმანეთი დაასაქმეს რა. ბიჭი თვითონ ძალიან ძვირფასი. კარგი ბიჭი, რა ვიცი, ეგ ბიჟაზე არ დაგვინახია, სუშრომა. პატარა შვილის მამა იყო და სუშრომობდა. რა ვიცი. კარგის მეც ვერაფერს ვერ გეტყვით. ძალიან ძვირფასი ბიჭი იყო. ძალიან ცოდო იყო მაგის სიკვდილი რა. 7-ვე გარდაცვლილი ერთმანეთის ნათესავები არიან. მომხდართან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 240 პრიმა მოხლით დაიწყო.